Batumshi Demokratis Festivali dghes aghar chatardeba, is unda qopiliqo regionebis shemajamebeli ghonisieba. Organizatorebis informatsiit khelisuplebis mier tsamotsqebulma negativurma kampaniam gavlena ikonia organizatsiul mkhareze da is gaaukmes. Manamde mravalpartiuli Demokratis Tsentrma festivali tsalenjikhashi Telavsa da Kutaishi chaatara. Mashi monatsileoba miiges opozitsiis samokhalako sazogadoebis da arasamtarobo organizatsiebis tsarmomadgenleba. Ghonisiebis pargebshi, romelis Daniis sakhmtsipos mier finansdeba, shekhodrebi gaimarta amomrchevlebtan isaobres moakhlobul archevnebze. Ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ ფესტივალის დაფინანსების საკითხი კითხვის ნიშნებს აჩენს და საარჩევნო კამპანიაში უცხო ქვეყნის ჩარევა დაუშვებელია. ვინაიდან რეგიონებში დასრულდა ორგანიზატორთა განცხადებით მას TS ეგრეთ წოდებული დემოკრატიული ფესტივალი, ალბათ ეპიტაფია თუნდა განვათავსოთ ასევე ქვესათაურად, რომ ეს იყო ავტოკრატიის ფესტივალი. Ეს იყო კიდევ ერთი ცდა კოლექტიური ნაციონალური მოძრაობისათვის ამ მომაკვდავი ორგანიზაციისათვის, რაღაცა სული შთაბერვის მცდელობა. დასანანია, რომ ჩვენი მეგობარი ქვეყნის მიერ დაფინანსებული დანიის სამეფოს გულისხმობ, ამ ქვეყნის პარლამენტის მიერ დაფინანსებული NGO-ს მეშვეობით ვერადავერ მივახციეთ, რომ ამ ხალხმა განგვიმარტოს თუ რა მორალური არასამართლებრივი საფუძვლით ისინი აფინანსებდნენ ყველაზე მეტად ანტიდემოკრატიული ქართველი ხალხის მიერ აღიარებული მწვალებელ და მკვლელ რეჟიმის შემქმნელი სააკაშვილის ხსნის და გათავისუფლების და გათეთრების კამპანიას. რატომ მოიფიქრეს საერთოდ და მოიგონეს ეს პლატფორმა და სახელწოდება, რომელიც აბსოლუტურად ხელოვნურია და მას არც ფესტივალთან, არც დემოკრატიასთან არანაირი კავშირი არ აქვს? როდესაც ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებას, რომ ნაციონალური მოძრაობის და კერძოდ კიდევ უფრო კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილის სასარგებლო კამპანიას არ დაუჭირო მხარი და არ მიაქირაონ კონკრეტული ფართები, ეს რა თქმა უნდა მათი ინფორმირებული გადაწყვეტილება. ისინი კარგად არიან ინფორმირებული, რა ფესტივალთან გვაქვს საქმე. მათ იციან ძალიან კარგად, რომ უცხოური ფულით ფინანსდება წინასაარჩევნო კამპანია. შესაბამისად იღებენ იმ გადაწყვეტილებას, რაც მათ მიაშნიათ სწორად და მიიღეს გადაწყვეტილება, რომ არ მიექირავებინათ კონკრეტული ფართები. აქ რა შუაშია ქართული ოცნება? მთავარი კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ, ის არის, რომ არცეთი ქვეყნის უცხო ქვეყნის ფულს არ ესაქმება ქართულ პოლიტიკაში და განსაკუთრებით კიდევ წინასაარჩევნო პერიოდში.